სადაო კანონის პროექტი ქართულმა ოცნებამ დღეს მეორე მოსმენით განიხილა ორდღიანი ხმაურიანი განხილვები პარლამენტში იმით დასრულდა რომ კენჭისყრაზე გავიდა კანონის პროექტი მას მხარი დაუჭირა 83 დეპუტატმა 33 კანონმდებელი იყო წინააღმდეგი ასევე ეწინააღმდეგებიან ამ კანონის პროექტს მოქალაქეთა ჯგუფები რომელიც ამჟამად იმყოფებიან საკანონმდებლო ორგანოსთან და მართავენ საპროტესტო აქციას თათია ტაბეშაძე მუშაობს ადგილზე მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. თათია, რა ადგილას იმყოფები და რა ვითარება არის შენს ირგვლივ? იმყოფები პარლამენტის უკანა შესასვლელისა და ჭიჭინაძის ქუჩის კუთხეში, სადაც ხალხი მას შემდეგ მოგროვდა, განსაკუთრებით რაც მეორე მოსმენით მოხდა გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის დამტკიცება. აქ პერიოდულად ისმოდა შეძახილები, რომ უნდა მოეხდინათ პარლამენტის ყველა შესასვლელის ბლოკირება, სამი შესასვლელის განსაკუთრებით აქცენტი იყო ორ მათგანზე, საიდანაც ხდება დეპუტატების შესვლა და გამოსვლა. და აქ შეკრებილი ადამიანების სურვილი იყო რომ დეპუტატებს არ დაეტოვებინათ პარლამენტი, თუმცა ჩვენი ინფორმაციით უკვე ყველა მათგანი გასულია პარლამენტის შენობიდან, ეს არის უკვე დადასტურებული ინფორმაცია. ეს ადამიანები აპროტესტებენ კანონპროექტის მეორე მოსმენით დამტკიცებას, აპროტესტებენ მთლიანად, არათუ მის რომელიმე ცალკეულ მუხლს, არამედ თავად კანონპროექტს, ამბობენ რომ ეს არის ქვეყნისთვის საზიანო, განსაკუთრებით ევროინტეგრაციის ჭრილში. მე მინდა მაყურებელს ვაჩვენო კადრი, რომელიც ახლა არის პარლამენტის უკანა შესასვლელისა და ჭიჭინაძის ქუჩის კუთხეში. უკანა ნაწილში არის პოლიცია მობილიზებული. ეს არის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის შემადგენლობა. აქეთ ნაწილში კი არიან აქციის მონაწილეები. თავდაპირველად ჩვენ ვიცით, აქცია იყო 5 საათზე დაანონსებული და ჩვენ პირადად ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა პარლამენტის უკანა შესასვლელთან დაახლოებით 1 საათის წინ. ეს ტერიტორია, ესე ვთქვათ, გაიწმინდა ხალხისგან. ჩვენ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები მიგვითითებდნენ რომ დაგვეტოვებინა ტერიტორია და ახლა ისინი არიან პარლამენტის უკანა ნაწილში მობილიზებულები და ამას აპროტესტებენ მათ შორის აქციის მონაწილეები. მათთვის მიუღებელი იყო ეს მითითება შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების მხრიდან და რომ დაეტოვებინათ პარლამენტის უკანა ტერიტორია. ისინი იყვნენ ასევე გადანაწილებული პარლამენტის მიმდებარე ვიწრო ქუჩებზეც, ჭიჭინაძისა და 9 აპრილის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს ნაწილი კონკრეტულად არის ჭიჭინაძის ქუჩის კუთხე. ახლაც ემატება ხალხის რაოდენობა, რომლებიც სავარაუდოდ უკვე გადმოადგილდნენ რუსთაველის გამზირიდან, რომლებიც პარლამენტის წინ იყვნენ შეკრებილები. ჩვენ დღეს, როდესაც წერდით კომენტარებს, ვეკითხებოდით აქ მოსულ პოლიტიკოსებს, სტუდენტებს და აქციის რიგით მონაწილეებს, თუ რას აპირებდნენ, მათ კონკრეტული გეგმა არ ჰქონდათ და ასეთი იყო მათი პასუხი, რომ იმოქმედებდნენ ისე, როგორც ეს ხდებოდა გასული დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით კი თქვენს, რომ ველიც საზოგადოების მობილიზებას 10 საათისთვისო და მათ შორის მათი სურვილი იყო, რომ წრე შემოერტყათ პარლამენტის შენობისთვის და არ გაეტარებინათ დეპუტატები, თუმცა უკვე დადასტურებულად ვიცით, რომ დეპუტატები აღარ იმყოფებიან პარლამენტის შენობაში. შესაბამისად, რა არის ახლა ამ ადამიანების გეგმა, ჩვენთვის არის უცნობი. აქ ცოტა ხნის წინ იყო პარლამენტის უკანა შესასვლელთან წყლის ჭავლით მობილიზებული, თუმცა მისი გამოყენების საჭიროება არ დამდგარა და მათ შორის არც კი გასცემულა გაფრთხილება. თათია ტაბეშაძე გვერდებოდა პარლამენტის უკანა შესასვლელის მიმდებარე ტერიტორიიდან პირდაპირ ეთერში.